M9 პალადინი. M9 პალადინის პირველი ეგზემპლარი დამზადდა 1973 წელს BAE Systems-ის მიერ. M9 გახლავთ 155 მმ-იანი თვითმოვალი საარტილერიო დანადგარი. მას მრავალ ომში აქვს მონაწილეობა მიღებული. არსებობს მისი მრავალი მოდიფიკაცია. დანადგარი იწვევს 25 ნახევარ ტონას. ეკიპაჟი შედგება 6 კაცისგან. შეიარაღებულია M126 ტიპის 155 მმ-იანი ქვემეხით და 50 კალიბრიანი M2 ტიპის ტყვიამქვევით. კორპუსი და კოშკურა დამზადებულია ალუმინის ჯავშნისაგან, რომელიც იცავს შურბების ნასხურებებისგან. მძღოლის ზის კორპუსის წინა მარცხენა ნაწილში. კორპუსის მარჯვნივ არის ძალური დანადგარი. მძღოლს გააჩნია ღამის ხედვის პერისკოპი, რაც ღამის პირობებში მართვას უადვილებს. თუმცა დანადგარს არ გააჩნია ბირთვულ ქიმიური შემოტევების შემთხვევაში თავდაცვის შესაძლებლობები. დანადგარს შეუძლია მდინარეზე გადასვლა შესაბამისი 9 აირბაგებით. 4 უმაგრდება გვერდებზე, ხოლო ერთი წინა მხარეს, რის შედეგადაც მდინარეზე გადასვლისას ავითარებს 6 კმ/სთ სიჩქარეს. სხვადასხვა მოდიფიკაციის პალადინებს სხვადასხვა ჭურვების 21-დან 70 კმ-ის მანძილზე შეუძლია სროლა. მაგალითად, M9 აშენი მოდიფიკაციის პალადინს ახალი XM1113 ტიპის ჭურვით 70 კმ მანძილზე შეუძლია სროლა. ხოლო M9A5 მოდიფიკაციის პალადინს იგივე სახის ჭურვით 30 კმ-ის მანძილზე შეუძლია სროლა. სროლის მანძილებს შორის 40 კმ-იანი სხვაობა იმის გამო არის, რომ A7 და A5 მოდიფიკაციებს სხვადასხვა სახის და კალიბრის ქვემეხები უყენიათ. მაგალითად, A7 მოდიფიკაციას უყენია 58 კალიბრიანი ქვემეხი, ხოლო A5 მოდიფიკაციას 39 კალიბრიანი ქვემეხი. M777 ბუქსირებადი 155 მმ-იანი საარტილერიო დანადგარი. M777-ის დანადგარს იყენებს ავსტრალიის, კანადის, ინდოეთის, ამერიკის შეერთებული შტატების, საუდის არაბეთის და უკრაინის შეიარაღებული ძალები. 2005 წელს ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითთა კორპუსმა დაიწყო M777-ის გამოყენება და ჩაანაცვლა M198 ტიპის საარტილერიო დანადგარი. M777 გაცილებით უფრო მსუბუქია, პატარაა და მისი ქვემეხი უფრო მანევრულია. ამავე დროს მთლიანი დანადგარი სხვადასხვა პოზიციებზე გადატანა უფრო სწრაფად და მარტივადაა შესაძლებელი. ყველაფერთან ერთად მისი გადატანა შესაძლებელია 2 MV22-სა და CH-53 ტიპის სვეტფრენებით და 1 CH-47 შინუკის ტიპის სვეტფრენებითაც. M777-ს გააჩნია 5 მოდიფიკაცია. M777A2 მოდიფიკაციას უკვე შეუძლია ისროლოს M982 ექსკალიბურის ტიპის ჭურვები. ეს ჭურვები გამორჩეულია იმით, რომ გააჩნია ლაზერული და GPS დამიზნების ფუნქცია, რაც მას მეტად ზუსტ და მომაკვდინებელს ხდის. M777ER მოდიფიკაციას კი ექსკალიბურთან ერთად შეუძლია ისროლოს XM1113 ტიპის ჭურვები 58 კალიბრიანი ქვემეხით 70 კმ-ის მანძილზე, რომელიც ასევე ლაზერული დამიზნების სისტემითაა აღჭურვილი. MLRS 270. M270 გახლავთ Lockheed Martin-ის წარმოებული შეჯაშნული თვითმოვალი ზალპური ცეცხლის რეაქტიული საარტილერიო სისტემა. M270-ის პირველი სისტემები ამერიკის შეერთებული შტატების არმიამ 1993 წელს მიიღო და მას შემდეგ ეს დანადგარი ნატოს წევრი და მისი მოკავშირე ქვეყნების შეიარაღებაში გამოჩნდა. დანადგარის ეკიპაჟი შედგება 3 კაცისგან: მძღოლი, მეთაური და მემიზნე ოპერატორი. მემიზნეს დამიზნება კაბინიდან განმოსვლელად შეუძლია. მისი საბრძოლო M279 მოდული უნივერსალურია იმით, რომ შეუძლია რამოდენიმე სხვადასხვა სახის რაოდენობის რაკეტების 32-დან 500 კმ-ის მანძილზე სროლა. მაგალითად, დანადგარს M26 ტიპის რაკეტებით მაქსიმალური 45 კმ-ის მანძილზე შეუძლია სროლა. M30-31 მოდიფიკაციის რაკეტებით 70 კმ-ის სიშორეზე ისვრის. ბლოკ 1A მოდიფიკაციის რაკეტით ისვრის 165 კმ-ის სიშორეზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაკეტა აღჭურვილია GPS დამიზნების სისტემით. ბლოკ 4A მოდიფიკაციის რაკეტით ისვრის 300 კმ-ის მანძილზე, ხოლო PRSM-ის ტიპის ზუსტი დარტყმის რაკეტით უკვე 500 კმ-ის მანძილზე შეუძლია სროლა. დანადგარის წარმოების ლიცენზია გააჩნიათ გერმანიას, გაერთიანებულ სამეფოს, საფრანგეთსა და იტალიას. არსებობს M270-ის ასე ვთქვათ მეორე ვარიანტი M152 HIMARS-ის სახით. HIMARS-სა და M270 შორის ტექნიკურ-ტაქტიკური მახასიათებლების დიდი განსხვავება არ არის, მათ შორის განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ HIMARS-ი ბორბლებზე დგას, ხოლო M270 მუხლუხოებზე. და HIMARS მხოლოდ ერთპაკეტიანი საბრძოლო მოდული აქვს M270-ისგან განსხვავებით, რომელსაც ორპაკეტიანი საბრძოლო მოდული გააჩნია.